დილა მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. მოვედი აგე რა, ჩემ სამსახურში, ჩემ საყვარელ რესტორანში, აი, პანე ჯორჯიანო. ჯერ არ იციან თანამშრომლებმა თუ მოვედი. ხედავთ, რას აკეთებენ, ე? უყურე, აბა რას აკეთებენ? აბა გაგა! Доброе утро. მოგესალმები. ესე იგი, რას დამაბარეს მე გადავცე, რას დამაბარეს? ირინა კვალიცკიო, დათო სასანოვსკიო და გაგა შვილს კი მომიკითხეო. ესე იგი, რამდენი ქალაქში რო წავედი, ერთმა 100 კაცმა მითხრა. სახელი და გვარებიც მითხრეს, მაგრამ არ მახსოვს ვინ მოგიკითხათ, მაგრამ რო უყურებენ ნახავენ. გაგა სად არის? გაგა! ყავას ამზადებს გაგა. გაგა ზესტაფონსკი. გაგა სვირსკი, ზესტაფონსკი. გაგა სვირსკი. აგერ ნინიკო კვალიცკი, რა ვახართ? ბონჯორნო. როგორ ახარ ძმა? ესე იგი მოგიკითხა მთელმა ზესტაფონმა, მე იკითხე, სად ფეხით გევიარებ მთელ ზესტაფონში, ესე იგი გაგა მომიკითხე სვირსკი. მეც მოვიკითხავ აქედან. აი ყავა, მეგობრებო. ეს კი არა ლობიოს ნახავს, ეს არის ყავა. მარტო ვსვამდი და მარტო ვიღებდი, მაგრამ კაი შედეგები კაი იყო, კაი შეგიძლია ხვალიდან აღარ მოყვიდე სამსახურში, მე გავაგრძელებ. გავაგრძელებ. ხედავ მეგობრებო, გაიხარეთ, მიყვარხართ ყველას და წარმატებული დღე. აგერ კაი ყავას დავლევ ახლა. ბევრი გაქვს ნამღერი, ხმა გაქვს ჩაღლეჭილი. ხმა გაქვს ჩაღლეჭილი. გაიხარეთ, მიყვარხართ ყველა.